მოგესალმებით ყველა ჩემო მეგობრებო ვიდეო ლესონზე. მე ვარ მიშო და დღეს ჩვენ ვაგრძელებთ Mozilla Firefox-ის შემსრულებელი ვიდეო გაკვეთილების კურსს. გადავდივართ ჩვენ დგომ ვიდეო გაკვეთილზე სახელწოდებით „თუ როგორ უნდა ჩავთვოთ პრივატული Mozilla Firefox-ი, რომელიც გვაძლევს საშუალებას არ დავტოვოთ არანაირი კვალი ჩვენს ბრაუზერში ამავდროულად არ დატოვოს არანაირი cookie ფაილები, cache ფაილები ჩემო მეგობრებო, რომელიც ამძიმებს ჩვენს კომპიუტერს ამავდროულად ეს ასე ვთქვათ პრივატ ვერსია და ასე ვთქვათ შესაძლებლობა ამ ბრაუზერისა გვაძლევს საშუალებას რომ დავიცვათ დავირუსებული საიტებისგან თავი. პირველ რიგში ამ პროგრამისა და ასე ვთქვათ უნარის გასააქტიურებლად ჩვენ უნდა გავხსნათ ბრაუზერი, რის შემდგომ უნდა დავაჭიროთ გრაფას ფაილ და ამის შემდგომ უნდა დავაჭიროთ new private window. ესეც ასე გაიხნევა პრივატული საიტი, სადაც როგორც ხედავთ tracking protection, ანუ მიდის ასე ვთქვათ მთლიანი დაცვა ჩვენი ასე ვთქვათ IP მისამართისა და ამავდროულად მიდის ჩვენი ასე ვთქვათ ინტერნეტ ტრაფიკის დაცვა ვირუსებისაგან და სხვადასხვა მავნე ასე ვთქვათ ფაილებისაგან, რომლებიც შეიძლება შეგვხვდეს სხვადასხვა დავირუსებულ საიტებზე. დღეისათვის კი სულ ეს იყო რას თქვენთვის უნდა და მესწავლებინა ჩემო მეგობრებო, იმედია მოგეწონებათ ასეთი ასე ვთქვათ შესაძლებლობა Mozilla Firefox-ის და გამოიყენებთ თქვენთვის სასურველი მიზნებისათვის. დღეისათვის კი სულ ეს იყო. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ Skype-ში. Misho 1027